Tbilisi Sporti sasakhleshi dasulda Givi Kartoziasa da Vakhtang Balavadzis sakhlobis saertashoriso turniri Okros Grand Prix starti 10 ivnisa iqo da masshi 14 kveqnis naqrebi monatsileobda tavisufali stilit mochidaveta Vertskhlis Medris mflobeli Gocha Lomtatidze gaxda romelis 74 kilogram tsonit kategoriashi asparezobda Finalur shekhodashi kartveli Pavlovani Turk sportsmentan damartsxda 84 kilogram tsonit kategoriashi Archil Kitiashvilma meore saprizo adgili daikava Beznul Romaul stilit mochidaveta shoris ki Vertskhlis priziorebi Irakli Ჭოჭო და რევაზ ნადარეიშვილი გახდნენ. Ძალიან დაწესებული შეხვედრები მქონდა და ფინალში თურქ სპორტსმენთან მქონდა ძალიან დაძაბული შეხვედრა. თუმცა სამ პერიოდის ჯამში ბოლო 10 წამა გადამწყვეტა ფაქტორი ფაქტორად მოგებული იქნა და აი ის გაყოფილია რომ შეიძლება ფინალში გავიდეს. ეს არის ტრადიციული საერთაშორისო ტურნირი, რომელიც სისტემატურად ტარდებოდა ჩვენ ქვეყანაში. წელს განსაკუთრებული აქტიურობაა, იმიდან გამომდინარეობს 12 ქვეყანა ჩამოვიდა. განაჩენ წლებში არ ვიყავით ისეთნაირად განმიბიურებული. შედეგებით მართლაც რაღაცნაირად ვართ იმ ახალი სპორტსმენებით, რომლებიც გამოჩნდნენ არენაზე. ყველაფერი ისე გააკეთეს, როგორც საჭირო იყო. ვფიქრობ, რომ მომავალში ჩვენ ნაკრები გუნდი უფრო ძლიერი გუნდი იქნება, ვიდრე იყო აქამდე და რა თქმა უნდა უფრო მეტ წარმატებას მიაღწევენ საერთაშორისო არენაზე.